უსარგებლო სტატისტიკა. ერთ საშუალო ზომის ჩურჩხელაში, რომელიც ორი ლარი ღირს, 31 სანტიმეტრი სიგრძის ძაფია. 60 602 064 ლარის ღირებულების ჩურჩხელის ძაფი იქნება საჭირო, რომ მინსკიდან იოჰანესბურგში ორმა ადამიანმა ძაფის ტელეფონით ისაუბროს ერთმანეთში. მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ახალ წლამდე დათვლილი ბოლო 10 წამის საერთო რაოდენობა ჯამში 38 წუთია. ეს დრო საკმარისია იმისთვის, რომ საშუალო მონაცემების კომპიუტერი ზედიზედ 27 ჯერ დარესტარტდეს. ერთი საშუალო ზომის გოზინაყის ლუკმის შეჭმას დაახლოებით 20 წამი სჭირდება. თუ გურჯაანიდან სენაკამდე საავტომობილო გზას გოზინაყის წვრილ ზოლს გავაყოლებთ და 2015 წლის 16 ნოემბერს შეყვარებული წყვილი ამ გოზინაყის ჭამას სხვადასხვა ბოლოებიდან თანაბარი სიჩქარით დაიწყებს, 2018 წლის 31 დეკემბერს, ახალი წლის ღამეს, ისინი გორის ხიდზე ერთმანეთს აკოცებენ. დაიმახსოვრეთ, რა იცით რაში გამოგადგებათ.